Sagamo mshvidobisa chemo megobrebo, taros arxis stumrebo, taros arxis gamoizerebo. Tkveni mqopebi taros arxze, romelzedats mimdinareobs taros saxjaro gashla, aset temaze. Rogor ganvitardeba dagegmili scenari. Taro gaishleba shesabamisi skemis mikhedvit. Eks poziciat. Pirveli ikneba, anu eksi shegitva ikneba dasmuli. Pirveli, როგორ ხედავთ თქვენ ტარო, როგორც ამ სცენარის ავტორს. Მეორე, რამდენად შესაფერისია ეს დრო თქვენი გეგმის განსახორციელებლად. Მესამე, ხელშემწყობი ფაქტორები. Მეოთხე, ხელშემშლელი ფაქტორები. Მეხუთე, მიზნის მიღწევა, შედეგი. Როგორ ხედავს აი ამ შედეგს? Და მეექვსე, თქვენი კმაყოფილება აი ამ შედეგით. Ნახოთება. Tkventvis gaishleba oshodzen taro. Pirveli. Rogor khedavt taro, rogorc am scenaris autors. Meore. Ramdenat shesaperisia es dro tkveni gegmis gansakhortsileblat. Mesame. Khelshemtsqobi faktorebi. Meotkhe. Khelshemshleli faktorebi. Mekhute. Miznis miqtseva. Shedegi. Მეექვსე, თქვენი კმაყოფილება ამ შედეგით. Ნახოთ. Პირველი, როგორ ხედავთ თქვენ ტარო, როგორც ამ სცენარის ავტორს? Ჩემო კარგო, თქვენ ამ სცენარს გეგმავთ და თან იცით რა არის, თან ფიქრობთ რაღაცა წარსულზე. Რაღაცა წარსულის მოგონებები წარსულის მოგონებები, აი ეს მამოძრავებელი მანქანა, ეს მუხტი, რასაც თქვენ მოყავართ მოძრაობაში და თქვენ გეგმავთ აი ამ სცენარს. Ეს არის მოძველებული რაღაც პატერნები, თქვენი აზრები. Შეიძლება შურისძიება ეს, შეიძლება შურისძიოთ ვინმეზე. Მოკლედ, როგორ ხედავთ თქვენ ტარო, როგორც ამ სცენარის ავტორს? Am scenarist autors, tkven khedavt rogorc tsarsulshi chapghauchebul adamians. Is ver khedavs im bedniyerebas rats elodeba. Anu amiti risi tkma minda. Akedanvi, ai chanasakhshive chans, uke pirveli shegitvidanve chans, rom es adamiani rasats gegmavs, kho? Es arari misi tsori gza. Misi tsori gza aris, rom gamovides ai am ragatsa tsarsulidan. Da, შეცვალოს თავისი შეხედულებები. Რაღაც სიტუაციის მიმართ. Და შეიცვლება მისი ცხოვრება. Დიდი ბედნიერებისკენ შეიცვლება. Ეხლა ჩემო კარგო, ვინც თქვენ მისმენთ მე, შეიძლება თქვენზე რეზონირდეს. Შეიძლება ბევრზე არ რეზონირდეს და ბევრმა თქვას, რომ რეებს ლაპარაკობს ეს ქალი. Ტარო ლატარის პრინციპით მუშაობს. Შეიძლება თქვენ იყოთ კონკრეტულად ის ადამიანი, ვინც ახლა მე მიყურებთ, შეიძლება თქვენ გენიშნოთ ეს ინფორმაცია. Მოკლედ, თქვენი დასახული სცენარი, თქვენი დასახული მიზანი, საერთოდ მიგაქანებთ რაღაცა სხვა მიმართულებით, რომელიც ისევ წარსულში გატრიალებთ, აი რაღაცა მოჯადოებული წრე არის, გესმით? Აი რატო გინდათ ვერ გავიგერო ეს სცენარი განახორციელოთ, არ ვიცი. Მეორე შეკითხვა, რამდენად შესაფერისია ეს დრო თქვენი გეგმის განსახორციელებლად, აბა ნახოთ. Რამდენად შესაფერისია. Არა ჩემო კარგო, ეხლა ეს პერიოდი თქვენი გეგმის განსახორციელებლად არ არის კარგი დრო. Არა ხელსაყრელი დრო არის ეს. Მესამე, ხელშემწყობი ფაქტორები. Ამ სიტუაციის ხელშემწყობი ფაქტორები.
იცით რა არის ხელშემწყობი ფაქტორები ახლა არის ის რომ თქვენ გინდათ აი ეს რომ მოხდეს აი რაღაცა რაც გაქვთ ჩაფიქრებული გინდათ აი გულით გინდათ იმიტომ რომ გინდათ გამოსვლა რაღაცა იმ ჩარჩოებიდან და აი რაღაცნაირად თითქოს გონიათ რომ ეს არის თქვენი და იბრძვით აი ამისთვის მოდით ნახოთ აქვე შევეკითხები და არ გადავალო ჯერ სხვა შეკითხვაზე რამდენად არის ეს თქვენთვის ეს სიტუაცია აბა ნახოთ თქვენ ძალიან დარწმუნებული ხართ რომ ეს არის თქვენი. აი რაღაცნაირად იცით, თითქოს ინტუიცია კარნახობთ რომ ეს არის თქვენი. მე არ ვიცი რატომ გადაგიწყვეტიათ ასე. აბა ნახოთ მეოთხე ხელშემშლელი ფაქტორები. ხელშემშლელი ფაქტორები აქ არ არის ფაქტიურად. ხელშემშლელი ფაქტორები ნუ შეიძლება მეგობრები, მეგობარი გიშლით ხელს, რაღაც აი ეს ახლობლები გიშლიან ხელს, აი რაღაც ესეთი სიტუაცია, ახლობლები გიშლიან ხელს, კი ბატონო, აი ესე ვთქვათ მაშინ. ახლობლები გიშლიან ხელს. აი ამ რაღაცა დაგეგმილ სცენარში, რასაც თქვენ გეგმავთ. რაღაცებს გეუბნებიან, რომ არ გააკეთო მაგი, არ ქნა მაგი. მოდით ნახოთ, აბა, რამდენად ახდენენ ზემოქმედებას თქვენზე ეს ადამიანები. თქვენ მხოლოდ ერთობით, მათი ლაპარაკით, კურს არ უგდებთ საერთოდ. მიზან მიმართულად აკეთებთ იმას, რაც გაქვთ დასახული. მეხუთე. მიზნის მიღწევა. თქვენი მონდომება ჩანს, უზარმაზარი მონდომება ჩანს იმისათვის, რომ მიაღწიოთ მიზანს. არ არის გამორიცხული, რომ თქვენ მიაღწიოთ მიზანს. არ არის გამორიცხული. აი, წარსულს უშვებთ თქვენი ცხოვრებიდან, თავისუფლდებით ამ წარსულიდან და თქვენ ხედავთ თქვენს მომავალს, აი ასეთს, ბედნიერს, ლახს, ლამას. ნახოთ თქვენი კმაყოფილება ამ შედეგით. იცით რა არის, დაინახავთ რაღაც, მაგრამ აი ისეთი შედეგი მაინც არ არის თქვენ რომ გინდათ. ეს შედეგი თითქოს უფრო შეანელებს თქვენს ცხოვრებას, იცით. რაღაცას გაიგებთ, რაღაც თითქოს ეს ერთგვარი განსაცდელი იქნება, თითქოს ეს ერთგვარი გამოცდა იქნება თქვენთვის. რაღაცა შეიცნოთ ცხოვრებაში. ეს აი ამდენი ბრძოლა. მიაღწიეთ, კი ბატონო, მიაღწიეთ რაღაცა შედეგამდე. დადგა ეს შედეგი, მაგრამ თლად კმაყოფილება, მაინცდამაინც კმაყოფილება არ ჩანს. თქვენი მოგზაურობა გრძელდება, ჩემო კარგო, ეს არის დაბრკოლებების გზა. ძალიან ამბიციური ადამიანი ხართ. ძალიან კარგია, გენაცვალე. ძალიან კარგია. ეს ამბიციურობა კარგია. შურიც კარგია თავისებურად. შურსაც მოძრაობაში მიყავს ადამიანი. ეს არის სასიცოცხლო ენერგია, შური, რომ გინდა რომ აიმნაირად იყო, ისეთი იყო. რომაც არა, ვითარდებით. შური შესანიშნავი გრძნობაა, მე თუ გითხავთ. მაგრამ ეს არ უნდა იყოს ბოროტი შური, გესმით? არ უნდა იყოს ბოროტი, იმიტომ რომ თქვენ რომ დაინახავთ სხვას, ხო კი არ უნდა შეგშურდეთ შავი შური და არამედ უნდა თქვათ რომ მოდი მეც გავხდები აი ისეთი კარგი. დაისახეთ მიზნად და ეცადეთ რომ გახდეთ აი ისეთი კარგი. აი მაშინ კარგია ესეთი შური. მოდით ნახოთ როგორ ხედავს ოშო ძენტარო თქვენს მომავალს. მე მინდა რომ თქვენ გამოხვიდეთ ამ წარსულიდან და აქ რამდენიმე ჩანს თითქოს გამოსვლაც. გამოსვლა ჩანს თითქოს ტოვებთ თქვენ წარსულს და რაღაც ერთი ეტაპიდან მეორეზე გადადიხართ. აბა ნახოთ თქვენი მომავალი. აი სადღაც 3 წლის პროგნოზი ნახოთ. 3 წლის პროგნოზი. 3 წლის პროგნოზი ასეთია, გენაცვალე, თქვენ თითქოს აი ახლიდან იბადებით, რაღაც ახალს დაინახავთ. ამდენ ხანს რასაც ვერ ხედავდით, ხო, აი ეხლა დაინახავთ. აი მთელი თავისი სილამაზე, მთელი თავისი სისავსით. როგორ გეხმარებათ სამყარო? როგორ გეხმარებათ სამყარო? სამყარო თქვენს მხარეს არის, მაგრამ ეს არ არის იავარდით მოფენილი გზა.
ეს არის სტრესის გზა. ეს არის სანერვიულო გზა. Რასაც ახსენებთ თქვენ, ეს არ არის მთლად დამშვიდებული გზა გეზმით. Მინდა გითხრათ, რომ ეს არ არის მთლად თქვენი გზა, მაგრამ ვინაიდან თქვენ აირჩიეთ ეს, ხო? Ალბათ ეს თქვენთვის ესია საჭირო, თქვენი სულიერი განვითარებისთვის. Აი ნახეთ, კარმული არკანი ამოვიდა. Რაღაცა სიტუაციაში აღმოჩნდებით, რომ ვაი, როგორ მოვიქცე, არ ვიცი. ეტყვით თქვენს თავს. Ეს არის ცვლილებების პერიოდი. მე-18 არკანი. Კარმული არკანია. Ქვეცნობიერი. Ეს ისეთი არკანია, როცა ადამიანს უკვე ქვეცნობიერი ვერაფერს ვერ კარნახობს. Ვერც წინ მიდის, ვერც უკან გესმით. Აბა ვნახოთ ამ ციხიდან გამოსვლის პერსპექტივა თქვენი, როგორ ჩანს. Გადასარევად. Მადლობა ღმერთს. Აი გიხსნათ ამ არკანმა. Გიხსნათ. Ჩანს თქვენი მფარველობა სამყაროს მხრიდან. Სიუხვე. Მხარდაჭერა, ფინანსური მხარდაჭერა, აგრეთვე სინათლე, ბედნიერება, მაყოფილება. Აი, ეს ხართ თქვენ, რომელიც აღმოცენდით აი ამ რაღაცა მშრალი ქვებიდან, ხო? აღმოცენდა ძალიან ლამაზი ყვავილი. Ეს ყვავილი თქვენ ხართ, შემოკარგოთ და თქვენ ანათებთ ასე. Ეს მიზანდასახული ადამიანი. Და აღწევთ ამას. Ეს არის ბედნიერება, სიუხვე. Კმაყოფილება. Მოდით ნახოთ ახლა კმაყოფილება, ხო გასაგებია, კარგია კმაყოფილება. Თქვენი პირადი საკითხები გვაინტერესებს ახლა. თქვენ პირად საკითხებს როგორ ხედავს? Აი, ჩემო კარგო. ამოვიდა პირადი საკითხებიც, აი ასეთი. Აი ასეთი ამოვიდა თქვენი პირადი საკითხები. ლოტოსის ფურცელზე მჯდარი ძალიან ლამაზი ქალბატონი, რომელიც ყვავილობს, ანუ დაოჯახება ჩანს თქვენი, თქვენი გამრავლება ჩანს, თქვენი დაახლოება ჩანს, აი სამყაროსთან, სამყაროსთან მიახლოვება. თქვენ ხართ სამყაროში, სამყაროა თქვენში, გესმით? Და არ არის გამორიცხული, რომ თქვენ იყოთ ეზოთერული ცოდნით დაინტერესებული. Იმიტომ რომ აქ თითქოს ზიარებასავით არის, გესმით? Რაღაცა ინიციაციასავით არის, რაღაც აქ გაზიარება, რაღაცა ცოდნასთანაც. Რაღაცა ცოდნას, და ეს რელიგიური ცოდნა თუ რაც არის. Მოკლედ სამყაროსთან ახლოს გახართ, ჩემო კარგო, ხელს გიწყობთ. Კოსმეური უნივერსალური ძალები. Შეგიძლია დაასკრინოთ ეს სამი არკანი თქვენთვის არის, ვინც ახლა მიყურებთ. Ეს არის თქვენი მომავალი. დაწყება, დასაწყისი და შემდეგ გაგრძელება. Გაგრძელება, ეს სულ რაღაც ერთი 3-4 წლის პროგნოზი. Მოკლედ. Აი ესეთი იყო, ჩემო კარგებო, აი ეს ინფორმაცია, რაზედაც ჩვენ ვისაუბრეთ, როგორ განვითარდება დაგეგმილი სცენარი. Თქვენი სცენარი, აი ახლა მოკლედ რომ ვთქვა, აღწევთ თქვენს ჩანაფიქრს ძალიან სტრესის სტრესებით. დაბრკოლებებით, მაგრამ აღწევთ. Ამას ქვია მონდომება. Ამას ქვია მიზანდასახულობა, მიზანმიმართულობა, რასაც თქვენ იჩენთ. თქვენ აღწევთ თქვენს ჩანაფიქრს. გამოხატეთ თქვენი მადლიერება, ჩემო კარგებო. ვიდეოს ქვემოთ დალაიქეთ, დააწკაპეთ. ეს არის მადლიერება, რომელიც აუცილებელი, რომ გამოხატოთ აი ასეთი ვირტუალური ტარო საჯარო გაშლების დროს. ტაროსთვის, ჩემთვის და ტარო სამყაროს განვითარებისთვის. Მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება, კარგად ყოფნა და აი ესე გეყვავილოთ ცხოვრებაში და ასეთი აი ესეთი კმაყოფილება ქონოდეთ, როგორც აი ამ არკანებზე ჩანხართ. ეს ხართ თქვენ, თქვენი მომავალია. Აი. Პერსონალურად ტაროს კარტის გაშლის მსურველთათვის შეგახსენებთ ჩემს ტელეფონის ნომერს 599577343. ვიმეორებ. 599577343. დამირეკეთ ამ მესიჯეთ. ვიდეოს ქვემოთ წერი აპლიკაციები, რომელი აპლიკაციითაც გინდათ, იქ გავისაუბროთ. დავთქვათ დრო, საათი.
და გაგიშლით პერსონალურად ტაროს კარტს. ასეთი მომსახურება არის ფასიანი, რაზედაც პირადად მოგახსენებთ. Minda gisurot ჯანმრთელობა, ბედნიერება და კარგად ყოფნა. Ღვთის მფარველობა გქონოდეთ. Მომავალ შეხვედრამდე.